მოგესალმებით, რადიო პალიტრასა და პალიტრატივის ეთერშია გადაცემა ბიზნეს ფაილი, რომელსაც მე ემა ტუხიაშვილი წარმოგიდგენთ. დღეს ჩვენ საიუველირო ნაწარმის ბიზნესზე ვისაუბრებთ. კომპანია დელფოსი თავად მოგვიყვება თავისი კომპანიის ბიზნეს ისტორიას და ეს ბიზნეს ისტორიას და ეს შეიძლება ბევრი თქვენგანისთვის სანიმუშო მაგალითი გახდეს იმისა, თუ როგორ უნდა დავიწყოთ ბიზნესი და როგორ უნდა მივიდეთ წარმატებამდე. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ შემოგვიერთდება საკონსულტაციო კომპანია ჯემპრას უფროსი კონსულტანტი თემო ბაბუციძე და მასთან ერთად მიმოვიხილეთ ზოგადად საიუველირო ბაზარზე არსებულ ვითარებას და განვიხილავთ, თუ რა მარკეტინგული კამპანია უნდა აწარმოოს მსგავსმა კომპანიამ იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიოს. გადაცემის პირველ ნაწილში ნინო ფრანგულაშვილი, კომპანია დელფოსის მარკეტინგის მენეჯერი, არის ჩვენთან დელფოსის ბიზნეს ისტორიით სტუმრად და აქ უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი პროექტი ხორციელდება პალიტრა მედიისა და აირექსის მხარდაჭერით და მიზნად ისახავს მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას და ხელშეწყობას განვითარებას. ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში, შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 2717139 2818139 და დაუსვათ ჩვენ სტუმარს პირდაპირ ეთერში კითხვა, ან უბრალოდ თქვენი მოსაზრება გაგვიზიაროთ თემასთან დაკავშირებით. ნინო, დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. და მე ველოდები, რომ ისეთი ლამას ისტორიას მოგვიყვებით, როგორც დელფოსის მიერ წარმოდგენილი პროდუქციაა ჩვენს ბაზარზე. როგორ გაჩნდა იდეა, როდის გაჩნდა ეს იდეა და როგორ მივედით წარმატებამდე? შევეცდები, რაც შეიძლება საინტერესოდ გადმოგდეთ თვითონ დელფოსის შექმნის ისტორია. დელფოსი, როგორც საქართველოს ბაზარზე ბრენდის სახელი, ჩემოვიდა უკვე 2008 წელს. დელფოს ნიშნავს, მითოლოგიიდან გამომდინარე შეამოვიდა სახელი და ნიშნავს იყო მთა, სადაც იყო ძალიან ბევრი ოქრო და სიმდიდრე. მაღაზიის კონცეფციიდან გამომდინარე ყველაზე ახლოს იყო სახელი ბრენდთან, ან ასოციაცია უფრო ახლოს იყო. აქედან გამომდინარე შეიქმნა ხაზი. პირველი მაღაზია გაიხსნა 2008 წელს პეკინის 19 ნომერში. აქვე მინდა შეგაწყვეტინა ცოტა ხნით. 2008 წელი, ეს არის ის პერიოდი, როცა ძალიან ბევრი ბიზნესი გადის ბაზრიდან. რა სტრატეგია ჰქონდა? ხო, საინტერესო ისეთი მომენტია, უხერხული მომენტია მაშინ, როდესაც ომის პერიოდი იყო, მაღაზიის გახსნას ცოტა არ იყოს და სარისკო იყო. მაგრამ რისკავენ გარისკეს უფრო სწორედ და მაღაზია შეიქმნა და საკმაოდ კარგად განაგრძო უკვე ბაზარზე მუშაობა და დამკვიდრდა კიდევაც. ალბათ არსებობდა წინაპირობა მანამ, სანამ პირველი მაღაზია შეიქმნებოდა. რამდენი ხანი გრძელდებოდა წინა მოსამზადებელი პერიოდი მანამ, სანამ პროდუქცია შემოვიდოდა, სანამ იდეა დამუშავდებოდა, მარტივად რომ ვთქვათ, ადგილი სანამ შეერჩეოდა პირველი მაღაზიისთვის? წინა პერიოდი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდხანს გაგრძელდა, იმიტომ რომ ჯერ მიდიოდა კვლევა, თუ რაზია მოთხოვნა, რა პროდუქტზე, ეს იქნებოდა ვერცხლი, ბიჟუტერია, ოქრო, ბრილიანტი. როდესაც უკვე ჩამოყალიბდით, თუ რაზე უნდა, რა ხაზით უნდა წავსულიყავით, შემდეგ უკვე დაიწყო ზრუნვა ადგილის შერჩევაზე. ადგილი იმ პერიოდშიც და ახლაც საკმაოდ დატვირთული არის პეკინის ქუჩა. ამიტომაც პეკინი ავიღეთ საორიენტაციოდ. და პირველი მაღაზიაც სწორედ იქ გავხსენით. სანამ პირველი მაღაზიიდან გადავალთ პირველ მომხმარებლამდე, თქვენ ახსენეთ კვლევა და ყველაზე მეტად სიმართლე გითხრათ, ეს მაინტერესებს ხოლმე, რადგან ჩვენთან ზოგადად დეფიციტია კვალიფიციური კვლევისა. რა სახის კვლევა აწარმოა დელფოსმა და რა გვიჩვენა ამ კვლევამ, ანუ რეალურად არსებობდა თუ არა მოთხოვნა საიუველირო ნაწარმზე და რა სახის საიუველირო ნაწარმზე არსებობდა მოთხოვნა? სწორედ კვლევის შედეგად მივიღეთ, რომ მოთხოვნა იყო ბაზარზე. იმ პერიოდში არ იყო საიუველირო მაღაზიებით განებივრებული ქართველი მომხმარებელი. მოთხოვნა იყო ძალიან დიდი ბიჟუტერიაზე და ვერცხლზე, რითიც დაიწყეთ საერთოდ ბაზარზე შემოსვლა და რითიც მაღაზია აეგო, როგორც ვთქვათ, ეს ჩონჩხი შეიქმნა ამით. დაიწყეთ მუშაობა ვერცხლზე და ბიჟუტერიაზე, ხოლო შემდეგ უკვე დავამატეთ ოქრო და ბრილიანტი, ეს უკვე მომდევნო წლებში. პირველი კოლექცია, რომელიც შემოიტანეთ, რა კოლექცია იყო ეს და ვინ იღებდა მონაწილეობას ამ კოლექციის შერჩევაში? კოლექციის შერჩევაში მონაწილეობას იღებდა დამფუძნებელი ერთ-ერთი ბატონი ნიკოლოს კირვალიძე. პირველი იყო კარლაბისის ბიჟუტერია და ვერცხლი იყო, უკვე იტალიური ვერცხლი იყო,
ეს იყო ჩვეულებრივი დაბალფასიანი ვერცხლით დავიწყეთ. შემდეგ უკვე ბრენდებზე გადავედით, რომელიც უკვე ფასიც იმატებს, რა თქმა უნდა, ბრენდის სახელიდან გამომდინარე. თქვენ დამფუძნებელი ახსენეთ და მაინტერესებს, დამფუძნებელს მანამდე ქონდა რაიმე ბიზნესში გამოცდილება, თუ ეს იყო პირველი ბიზნეს საქმიან? პირველი ბიზნეს საქმიანობა და პირველი და წარმატებული. ძალიან საინტერესო. პირველი მომხმარებელი, ეს იყო სპონტანურად მოსური მომხმარებელი, რომელმაც დაინახა მაღაზია და შემოვიდა იმისათვის, რომ პროდუქცია დაეთვალიერებინა, თუ მანამდე არსებობდა ერთგვარი მოთხოვნითი სამუშაოები იმისათვის, რომ ახალი ბრენდის შემოსვლა გეუწყებინათ მომხმარებლისთვის ბაზარზე? სიმართლე გითხრათ, ამ ესეთი წინაპირობა არ გვქონია. პირდაპირ მაღაზია გაიხსნა და მაღაზიაში უკვე დაინტერესებული მომხმარებელი შემოვიდა. 2008 წელი ჩვენ მოგეხსენება თუ რა წელი იყო, ამიტომ ამ პერიოდში ზედმეტი დანახარჯებისგან თავის შეკავების მომენტიც იყო, რომ წინასწარი აქტივობები არ ჩატარებულა. გაიხსნა მაღაზია და მოვიდა მყიდველი. ნახა ზუსტად ადგილზე რა პროდუქცია იყო შემოტანილი. რამდენად სწრაფად გაიყიდა პირველი კოლექცია? ძალიან სწრაფად გაიყიდა. ეს იყო ვერცხლი ავსტრიული კრისტალებით. ანუ კოლექცია შედგებოდა აი ამ ნაწილებისგან. ძალიან სწრაფად გაიყიდა, ასევე სწრაფად გაიყიდა ბიჟუტერია. და ამან მოგცა იმის საშუალება და მიზეზი, რომ გაგვეზარდა უკვე რაოდენობაში და თვითონ კოლექციის სიდიდეც გაზრდილიყო შემოტანილი, რასაც უკვე ვყიდულობდით და ჩამოგვქონდა. არახალია ზოგადად საიუველირო ნაწარმი, თუნდაც ოქროს, ვერცხლის ნაკეთობები ბაზრისთვის და ზოგადად ახლა მომხმარებელიც ვიცით, ძირითადად ყიდულობენ მაინც სასაჩუქრეთ, ნუ ზოგი საკუთარი სარგებლობისთვის და მომხმარებისთვის. თუმცა თქვენმა შემოსვლამ კიდევ ერთხელ მისცა მომხმარებელს სტიმული იმისა და გაზარდა გარკვეულწილად მოთხოვნა ამ ნაკეთობებზე. როგორ ფიქრობთ, რატომ? რა იყო თქვენი მთავარი ამ შემთხვევაში, რითაც თქვენ სასარგებლოდ აკეთებდა მომხმარებელი არჩევანს? ეს იყო ფასი, ეს იყო ხარისხი, თუ ეს იყო განსხვავებული დიზაინი, რომელიც უბრალოდ უცხოდ მოხვდა მომხმარებელს? პირველ რიგში ეს იყო ფასი. ჩვენ ვართ ორიენტირებული ფასზე. და დელფოსი თავის მომხმარებელ ყოველთვის ანებივრებს ფასდაკლებებით. ვერცხლის ხარისხზე ვიძლევთ ჩვენს გარანტიას, სპეციალურ განზრახ, ანუ შევქმენით და გავაკეთეთ სერტიფიკატები, რომელიც მომხმარებელს აძლევს იმის გარანტიას, რომ ის ყიდულობს ნამდვილად 925 სინჯის უმაღლესი ხარისხის იტალიურ ვერცხლს. ესეც ერთ-ერთი ფაქტორი არის. ფასი, ხარისხი და რა თქმა უნდა უჩვეულო დიზაინი. ჩვენ გვაქვს მაღაზიაში ისეთი ნაკეთობები, რომლებიც აღარ მეორდება კოლექციებში. უნიკალური ნივთები არის, გაყიდვის შემდეგ ფლობელს მხოლოდ მას ექნება. ანუ მხოლოდ ფლობელის არის. მეორე, მესამე აღარ კეთდება ნივთი. ანუ ეს ერთგვარი მომხიბვლელიც არის, ერთგვარი მომხიბვლელიც არის მომხმარებლისთვის, რომ რაღაც არის ნივთი, რომელიც მას უკეთია. სხვათაშორის ეს ქართველებისთვის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანი არის, რომ უყვართ იყვნენ გამორჩეულები. და ამიტომაც აი ამ მოთხოვნილებასაც, მათ მოთხოვნილებასაც ვცდილობთ, რომ პატივიცეთ და ვაკმაყოფილოთ. ვინაიდან და რადგანაც ზოგადად დელფოსის ბიზნეს ისტორიაში ვსაუბრობთ გადაცემის მეორე პირველ ნაწილში, თუ გაქვთ ინფორმაცია, მინდა გკითხოთ, რესურსი, ფინანსური რესურსი, კაპიტალი, რომლითაც დამფუძნებელმა დაიწყო ბიზნესი, ეს იყო მისი საკუთარი კაპიტალი, თუ ეს არის ბიზნესი, რომელიც საბანკო კრედიტით დაიწყო? ამ შემთხვევაში ეს იყო საბანკო კრედიტით დაწყებული ბიზნესი და უცხოელი ინვესტორი პარტნიორებთან ერთად შექმნილი, არა მარტო პარტნიორებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცოტა რთული არის დაიწყო მარტო საქართველოში რაღაც ბიზნესი. ძირითადი თანხა, რომელიც საწყისი კაპიტალი, რაშიც საწყისი კაპიტალი დაიხარჯა, ეს იყო თანხა, რომელიც დაიხარჯა კოლექციის შესაძენად, შენობის, შენობა თქვენი იყო ფართი თუ იქირაობთ? არა, რა თქმა უნდა, ქირაობთ. ქირაობთ. რაში დაიხარჯა, თუ ეს იყო უბრალოდ პერსონალის დაქირავებისთვის გადახდელი ფული? ძირითადი თანხა დაიხარჯა კოლექციის შეძენაში. კოლექციის შეძენის შემდეგ უკვე კადრები. კადრები, რომლებიც უკვე ყიდიან ამ პროდუქციას. ჩვენთვის ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის კადრი, კონსულტანტი, რომელიც წარმოაჩენს და ყიდის პროდუქციას. ჩვენ სპეციალურად მათთვის ტრეინინგებსაც ვატარებთ. შერჩი კონკურსის, ან გასაუბრების შემდეგ შერჩეული კანდიდატები გადიან 10 დღიან ტრეინინგს. ანუ 10 დღის შემდეგ აბარებენ გამოცდას და მხოლოდ ამის შემდეგ
იწყებენ ჩვენთან მუშაობას. პერიოდულად გვაქვს გადამზადება მენეჯერებისა და კონსულტანტების, იმიტომ რომ არის რაღაცები, რაც იცვლება, მითუმეტეს საიუველირო სფეროში. ამიტომაც ვცდილობთ, რომ ფეხი აუდგათ და დავეციოთ ტენდენციებს. Da, ყველანაირად ვცდილობთ, რომ არ ჩამორჩეთ. Ამიტომ ამ ყოველფერში არ ვთქვი, თქვენი უცხოელი პარტნიორები გეხმარებიან, თქვენი მომწოდებლები, როგორ მოხდა მათთან დაკონტაქტება, როგორ შეძლეთ დაგერწმუნებინათ ისინი, რომ შედარებით პატარა ქვეყნის ბაზრისთვის მოეწოდებინათ ბოლო კოლექციები, ასე ვთქვა, საიუველირო ნაკეთობებისა. ყველაზე კარგი საშუალება ამისი არის გამოფენებზე სიარული. გამოფენაზე თქვენ ხედავთ უკვე მათ პროდუქციას, ხედავთ მათ ხორცშესხმულებს. მომწოდებლებს და უფრო ადვილი არის კონტაქტი მათთან და საკუთარი აზრების გაზიარებაც. ეს უბრალოდ დიპლომატიის საკითხიც არის ერთგვარი, რომ დაარწმუნო ისინი, რომ საქართველო არის ერთ-ერთი მათთვის კარგად სტრატეგიული ქვეყანა, სადაც შეუძლია თავიანთი პროდუქცია საკმაოდ კარგად გაყიდონ. Და მოთხოვნა ძალიან დიდია. ამიტომ გამოფენებს ვიყენებ ძალიან აქტიურად. თითოეული გამოფენიდან ყოველთვის ჩამოგვაქვს ორი ან სამი ახალი ხაზი, რომელთანაც ექსკლუზივებს ვაფორმებთ. კადრებთან დაკავშირებით მკითხეთ წაღანდო, მინდოდა მეთქვა და აღმენიშნა გამომშა. ჩვენ გვყავს უცხოელი პარტნიორები, რომლებიც ჩამოდიან და ასწავლიან ჩვენს კონსულტანტებს, როგორ უნდა განალაგონ პროდუქტი, რომ კარგად გაყიდონ. განლაგებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იქნება დიზაინები, ვიტრინის დიზაინები. სხვა შორის, იმდენად საინტერესოა ეს ყოველი, მე ჩვენ ძალიან ბევრჯერ დავსწრები ვარ. ეს არის უბრალოდ ხელი სიმარჯვეზე დამოკიდებული და გამოცდილებაზე. Და ყველაფერ ამას ასწავლიან და საკმაოდ საინტერესოა და კონსულტანტისთვის ერთ-ერთი დიდი პლუსი არის კარგად დადოს პროდუქტი და კარგად გაყიდოს. მომხმარებელი რამდენად ინფორმირებულია, რამდენად მომზადებულია? ძირითადად ალბათ თქვენი კლიენტები მაინც ქალბატონები არიან, თუ შეიძლება ვწდები კიდეც? მამაკაცებიც არიან სხვადასხვა, იმიტომ რომ ჩვენ მამაკაცებისთვის სპეციალური ხაზი გვაქვს. ეს არის ფოლადის ნივთები, უჟანგავი მეტალის, რომელსაც აქტიური მომხმარებელი ყავს თბილისში. ასევე გვაქვს საათები, ორიგინალი საათები არის საერთაშორისო გარანტიით და მამაკაცების საკმაოდ ხშირი სტუმრები არიან ჩვენი. ქალბატონ მანდილოსნებიც, რა თქმა უნდა, ეს განუყრელი ნაწილი არიან ჩვენი ქსელისა. რამდენად ინფორმირებულია მომხმარებელი, რამდენად იცის, რომ ეს კონკრეტული, რამდენად იცნობს კონკრეტულ ბრენდს, პროდუქციას, ბოლო კოლექციას, ან შესაძლოა ისეთი მოთხოვნა უჩდება, რაც თქვენ ვერ გაითვალისწინეთ და მოცემული მომენტისთვის ვერ დააკმაყოფილეთ? არის ასეთი შემთხვევები? არის, როგორ არა, არის, როდესაც განსაკუთრებით რაღაც განსაკუთრებულ ან დიზაინს ითხოვენ, არ განსაკუთრებით რომელიმე ქვას ითხოვენ. თუ მსგავსი შემთხვევები განმეორდება, ყოველთვის ვითვალისწინებ, ჩანიშნული გვაქვს და შემდეგ კოლექციაში აუცილებლად ექსკლუზიურად ჩვენთვის ვაკეთებინებთ, იმიტომ რომ არის პროდუქცია, რომელიც უნდა მოარგო შენს ხალხის, თქვენი ხალხის მენტალობას, გარემოს, სადაც ხარო, ფერებიც ელემენტარულად იმდენად განსხვავებულია, რაც ჩვენთან იყიდება მაგალითად და მაგალითად რო შევადაროთ სტამბულის ბაზარი და თბილისის ბაზარი. არის ფერებში სხვაობა. სტამბულში ძალიან კარგად იყიდება ვარდისფერი ოქრო. მოოქროვება ვარდისფერი. საქართველოში თიც არ აკარებს არავინ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ლამაზია, ასოციაცია გვხდებათ რუსულ ოქროსთან. ამიტომაც ჩვენ შევზღუდეთ უკვე გამოწერაც და პარტნიორები გაფრთხილებულები არიან, რომ ჩვენ არ უნდა მოგვაწოდონ მსგავსი ფერის ოქრო. ამიტომ ყვითელ ოქროში იყიდება ძირითადად ან თეთრ ოქროში. წითელი ფერის ქვები არ იყიდება საქართველოში. უფრო შავი ფერის ქვები იყიდება. არა, მწვანე, ლურჯი, აი ესეთი ფერები. წითელი აი არასდროს არაფერი არ გაყიდო. ყველა მომხმარებლის გემონება ალბათ განსხვავებულია. 2008-ში იყო ერთი მაღაზია, პირველი მაღაზია პეკინზე, როდის გაჩნდა საჭიროება იმისა, რომ თქვენი ქსელი გაგეფართოვებინათ? პირველი მაღაზიის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ფული ჩაბრუნებულიყო, რეინვესტიცია მომხდარიყო და ძირითადად აქცენტი გაგვეკეთებინა მაღაზიების გაშლაზე და მოგვეცვა ძიდი ტერიტორიები. პირველი მაღაზიიდან დაახლოებით 6 თვეში უკვე შეიქმნა, გავხსენით, მეორე მაღაზია. თუმცა ისიც პეკინზე. ამიტომაც
Im Moment, ich gachta ist die Faktoren, um Kago im Ingenieur, mein Skan, Bijuteria da, Wertschalis Magazin. Taschemoita Carla Bissis Brandy, Sadas, ich rede am Holod Bijuteria, Sam Gaule, bekam Ingenuliaris. Da Telfos Schiari, Suka Wertschalis Bijuteria, dann ist Quari Mixiari, Gaketabuli Magazin, Scharcheon, Zalian Ditia. Und gachta Ori Magazin, Telfek in der Telfos, der Carla Bissi. Dresko Sami Magazin. Ara, Dresko, Gott, Schrammet, Schrammet, Magazin. Ja, Franchise. Чатрлит. Ძალიან საინტერესოა და საკმაოდ ცეთი თვალსაჩინო შედეგია ამ რამდენიმე წლისთვის. ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ მეორე ნაწილში საკონსულტაციო კომპანია ჯეპრას უმცროსი კონსულტანტი თემო ბაბუციძე შემოგვიერთდება. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ზოგადად მიმოვიხილავთ ბაზარს, საიუველირო ნაკეთობების ბაზარს და მოგიყვებით იმის შესახებ თუ რა მარკეტინგული კამპანია უნდა აწარმოოს მსგავსმა კომპანიამ იმისათვის რომ შეიძლება კარგად გაყიდოს საკუთარი პროდუქცია. დაგველოდეთ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში გიბრუნდებით. Business file დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. Დღეს ჩვენ გადაცემაში გიყვებით საიუველირო ნაწარმის ბიზნესის შესახებ. Delfos-ი არის დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი გმირი და სწორედ მის ბიზნეს ისტორიას ვისმენთ ნინო ფრანგულაშვილი კომპანია Delfos-ის მარკეტინგის მენეჯერი, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდა თემო ბაბუციძე საკონსულტაციო კომპანია ჯეპრას უმცროსი კონსულტანტი, PR ტექნოლოგი და მასთან ერთად განვიხილავთ რა მარკეტინგული კამპანია და სარეკლამო კამპანია უნდა აწარმოოს მსგავსმა ბიზნეს იმისათვის რომ წარმატებას მიაღწიოს. Თემო მოგესალმები, დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. Პირველ ჯერზე გვისმენდი, გადაცემის პირველ ნაწილს უსმენდი და მინდა კითხო, როგორ შეაფასებდი რაში მდგომარეობს კომპანია Delfos-ის წარმატების საიდუმლო? აშკარაა რომ ძალიან მოკლე ხანში მათ შეძლეს რომ საკუთარი სიტყვა ეთქვათ ბაზარზე და საკმაოდ დიდი რაოდენობით გადაებირებინათ და ასე ვთქვათ შემოეკრიბათ მათ გარშემო მოხმარებელი. Პირველ რიგში, ანუ Delfos-ის ასე ვთქვათ წარმატებაზე თუ ვისაუბრებთ, არის აღსანიშნავი ის ფაქტი, რომ ანუ Delfos აქვს კარგად სეგმენტირებული პროდუქცია, ანუ აქვს როგორც ძვირადღირებული პროდუქცია, რომელიც არის ძვირფასი ლითონებისგან შემდგარი ნაკეთობების გაყიდვა, ასევე ბიჟუტერია, რომელიც ანუ არანაკლებ ხარისხიანია, თუმცა ნუ ფასიდან გამომდინარე შედარებით იაფიყოს. Ანუ ზუსტად ეს სწორი სეგმენტაცია, ანუ ნებისმიერი შემოსავლის მქონე ადამიანებზე და მოსახლეობაზე გათვლილი პოლიტიკა, საფასო პოლიტიკა, სადაც ერთ-ერთი საწინდარი იმისა, რომ კომპანიის პროდუქცია გახდეს მოთხოვნადი აუდიტორიაში. Არადა ეს არ არის ჩვენ ვიცით პირველადი საჭიროების პროდუქტი, ხო? ქვეყანაში, რომელსაც სადაც მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი სიღარიბის ზღვარს მიღმა იმყოფება და საკმაოდ დიდი ნაწილი საშუალო შემოსავლიან სეგმენტს განეკუთვნება, უპირატესობას ანიჭებენ პირველადი მოხმარების საგნებს. ამ ასეთ პირობებში, ამ ბაზარზე საკმაოდ სარისკო იყო თან იმ პერიოდში შემოსვლა. როგორ ფიქრობთ, ორივეს მისამართით არის ეს კითხვა? არსებობდა მაშინ თავისუფალი ნიშა, რომელიც Delfos-მა დაიკავა, თუ უბრალოდ ჯანსაღი კონკურენციის პირობებში თავისი ადგილი მოიპოვა ბაზარზე? Ანუ პირველ რიგში ვთქვა, დაგეთანხმებით, რომ ეს არის არ არის პირველი მოხმარების საგანი, ეს არის ფაქტორად ფუფუნების საგანი, რომელიც ანუ მხოლოდ იმ შემთხვევაშია მათი ეს მაღალი გაყიდვა, როდესაც მოხმარებელი გამოირჩევა მაღალი შემოსავლებით. 2008 წელს რო გადავხედოთ, თვითონ მთლიანად სოფლიოს დიდ კომპანიებს მნიშვნელოვნად შეუმცირდათ შემოსავალი, ანუ გავსკი პროფილის კომპანიებს და დიდი ზიანიც მიიღეს. თუმცა ანუ საშუალო კომპანიებს და მცირე კომპანიებს, რომლებიც ამ სფეროში მოღვაწეობდნენ, მაინდამაინც დიდი ზიანი არ მიადგათ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს მცირე და საშუალო ბიზნესი ამ სფეროშიც არის უფრო მოქნილი დიდი კომპანიებისგან განსხვავებით. რაც შეეხება თვითონ მსყიდველობით უნარიანობას, ყოველთვის არის მოთხოვნილება იმაზე, რომ ადამიანი კარგად გამოიყურებოდეს, ქონდეს რაღაც ბრენდი და ეს არის უბრალოდ ის ნაკეთობები და ის საქონელი, რომელიც ადამიანს ანიჭებს რაღაც სულიერ კმაყოფილებას თუ სხვა ესთეტიკურ სიამოვნებას. აქედან გამომდინარე
ამ პროდუქციაზე მოთხოვნა არსებობს ყოველთვის, უბრალოდ შეიძლება მისი ასე თქვა ცვალებადობა იყოს გამომდინარე ეკონომიკური მდგომარეობიდან. თუნდაც 2008 წლის მაგალითი რო ავიღოთ, ანუ დელფოსის მაგალითზე, რომელმაც შესთავაზა ასე თქვა ბიჟუტერიაც მოხმარებელს და პლუს დამატებული ამას ისიც რომ ქონდა ძვირადღირებული ნაკეთობების ანალოგებიც, რომელიც თითქმის ასე თქვა გარჩევა რთული იყო ამების, შეგვიძლია ღირდა დაბალი ფასი და მოხმარებელმა იცოდა რა თქმა უნდა რომ ეს იყო ბიჟუტერია, მაგრამ მაინც ყიდულობდა ამ პროდუქციას. თვითონ ბაზარზე შემოსვლა და თვითონ ბაზრის მდგომარეობა 2008 წელს, ანუ მაინც და მაინც ესეთი გაჯერებული არისო ბაზარი, თვითონ ასე მსგავსი ტიპის კომპანიებით იყო რამოდენიმე მოთამაშე და ანუ ამას მონოპოლიას უბრალოდ ვერ დაარქმევ, იმიტომ რომ აქეთ ამ საკითხში მონოპოლია საქართველოში უბრალოდ ვერ იარსებებს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაწარმოებთ ამას და ვართ ერთად შემომტანები. Ну, თუ რა თქმა უნდა ხელოვნური ბარიერები არ შეიქმნა ამ შემთხვევაში, მხოლოდ ამგვარ სიტუაციაში მოხდება ეს. რა შეეხება თვითონ ასე ვთქვათ მოთხოვნას კრიზისის დროს, ანუ უმეტესობა მოხმარებლისა, თუნდაც საქართველოში კრიზისის დროს და რაღაც გაყრული რეცესიების პერიოდში ზრდის ამგვარი პროდუქციის შესყიდვას, ანუ ლაპარაკი მაქვს ოქროზე და ვერცხლზე ფულის დაბანდების და შენახვის მიზნით. იმიტომ ანუ ოქრო ის ძვირადღირებული ლითონია, თუნდაც ბრილიანტი და სხვა ძვირადღირებული ლითონები, რომელზეც ფასი ძალიან ხისტია და ნაკლებად ცვალებადია. მაგრამ ჩვენთან არსებობდა რუსული ოქროს კულტი, რომელიც როგორც ვიცი დღემდე აქვს მომხმარებელს მეხსიერებაში და მენტალობაში, ხო? ეს არ უშლის ხოლმე და უშოთ ხელს რომ როცა იგებს რომ ანუ ოქრო როგორც მას როგორც უნდა კონდეს როგორც ქონებრივი აქტივი და იგებს რომ ეს არის იტალიური ოქრო, უარს ამბობს მის შეწყვეტას. არის ეს მომენტი? ეს მომენტი პირიქით არის ჩვენთან, რასაც მე ვაკურდები ამ ბოლო პერიოდში, რუსული ოქროს ფერსაც კი ერიდებიან. რაც აღნიშნე წეღან ვარდისფერ ოქროს სასტიკად ერიდება მომხმარებელი და ძირითადად მოთხოვნა აქვს იტალიური ყვითელი მოყვითალო მოოქროვებაზე ან ყვითელ ოქროზე. აი და ძირითადად თვითონ შესყიდვის დროს მომხმარებელი ქართველი განსაკუთრებით დიზაინს იმდენად ყურადღებას არ აქცევს, რამდენადაც ეს არის ოქრო და ის მნიშვნელობა არც გრამაჟს არ აქვს ოქროსას, არც თავარია იყოს ოქრო ნივთი, რომელიც რაღაცა ერთგვარი ფულად დაბანდების მომენტად აღიქმება. რამდენად მნიშვნელოვანია, მინდა რომ ქართველი მომხმარებლის საიდუმლოც მითხრათ ამ შემთხვევაში, რამდენად მნიშვნელოვანია ქართველი მომხმარებლისთვის, რომ შეიძინოს უპირობოდ ძვირფასი ლითონი, თუ შესაძლოა დავუშვათ ეს გარეგნულად სულაც არ განსხვავდებოდეს ძვირფასი ოქროს ნაკეთობისგან, მაგრამ სინამდვილეში იყოს ბიჟუტერია. რას უფრო ანიჭებს უპირატესობას? აი ესეთი მომენტიც ქონია. მაღაზიაში გვაქვს ჩვენთან ყველა 19-ე მაღაზიაში არის საოცნებო ნივთები. ან ეს არის სამკაული, რომელიც არის ძალიან ძვირადღირებული. მომხმარებელი, როდესაც ჩემოდის პირველ რიგში, თვალში ხვდება ეს ნივთი. რა თქმა უნდა, უჩნდება სურვილი ყიდვის, მაგრამ სახსრები არ აქვს. სწორედ ამიტომ ჩვენ დავაკვირდით აი ამ მომენტს და გავაკეთეთ ისე, რომ ამ ნივთების ასლებიც გვაქვს. არის ბიჟუტერიაში, ვისაც აქვს შესაძლებლობა და თავს ანებივრებს იმით, რომ შეიძინოს ძვირადღირებული სამკაული, ეს ხო თავისთავად უკვე მისთვის პრიორიტეტია და უპირატესობაც არის და გვაქვს მომხმარებელი, რომელსაც იმდენი სახსრები არ აქვს, მაგრამ უნდა ჰქონდეს ის ლამაზი ნივთი. ამიტომაც მას შეუძლია იგივე ნივთი, რომელიც მხოლოდ პროფესიონალის თვალით თუ გაირჩევა ერთმანეთისგან, შეიძლება ბიჟუტერიაში საკმაოდ დაბალ ფასად. ანუ მომხმარებლის კმაყოფილებაზე ზრუნავთ ამ შემთხვევაში. მარკეტინგული სტრატეგია, რომელიც აწარმოა და რომელსაც აწარმოებს კომპანია დელფოსი. რამდენად სწორად არის დაგეგმილი და მინდა რომ ამ შემთხვევაში ობიექტურადაც შევხედოთ თუ რაიმე დავუშვათ თქვენთვის არის მიუღებელი ან ფიქრობთ რომ ამის კორექტირება უნდა მოხდეს, მე მგონი ნინო არ გვიწყენს ხო პირდაპირ ეთერში რომ გავაშღეროთ. კარგით, მაშინ მოდი დავიწყოთ ჯერ ასე ვთქვათ შენიშვნებით და შემდეგ გადავიდეთ უკვე განაცხადებში. ანუ პირველ რიგში, ოდესაც ანუ მე დავინტერესდი ცოტა ამ თემით, რომ გამეგო თვითონ კომპანიები რა საქმიანობენ და რა ტიპის კომუნიკაციას ატარებენ საქართველოს ბაზარზე. ანუ სოფლიო ბაზარზე ეს კომპანიები ძალიან აქტიურები არიან და ერთ-ერთი ინოვატორები არიან ამ სფეროში. ანუ ფაქტორად არის ის, რომ დელფოსის თვითონ
წდომა, ანუ არა პირდაპირ მაღაზიაში, არამედ თუნდაც ინტერნეტიდან არის, ასე ვთქვათ, ძალიან არაკომფორტული საქმე. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს Facebook-ის გვერდი, უბრალოდ არ შეგიძლია ფასის გაგება, ან თვითონ კოლექციის ნახვა, რა ტიპის კოლექციებია, რა ტიპის სიახლეებია, თუმცა ანუ ეს მათი სოციალური მედიის გვერდები განახლებადია, მაგრამ ნუ ძირითადად მოხმარებლების მოხმარებაც არის, რომ ფასი რატო არ წერია, ახალი კოლექცია არის. მოდი ამაზე შევჩერდე და გავაგრძელოთ ნინოს პასუხი მოესმინოთ. ეს სოციალური გვერდების შემთხვევაში მართლაც ეს პრობლემა გვაქვს, მაგრამ თავის გამართლება შეგვიძლია რითი. პროდუქცია იმდენად ბევრია, იმდენად მრავალფეროვანია და ყოველ კვირაულად ამოწურვადი, აი მართლა გეუბნებით, ყოველ კვირაულად იწურება. უბრალოდ ერთ კოლექციაში, ერთ ჩამოტანაზე ჩამოდის 10,000 სახეობის, 10,000 ნივთი. ვცდილობ შევარჩიოთ ისეთები, რომლებიც ყველაზე აქტუალურია და თვალშემოსახვედრია მომხმარებლისთვის, მაგრამ ხანდახან ისე ხდება, რომ ფასებსაც ვერ ვასწრებთ, რომ დავდოთ. ცოტა კომფორტი, აი ამ ხრივ ჩვენთვის ცოტა მოუხერხებელია, რა თქმა უნდა, ეს მომხმარებლისგან გაღიზიანება სიტყვის, რომ რატომ არ წერია ფასი. მაგრამ შეუძლიათ ფასი ნახონ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე, რომელსაც სადაც გამოტანილი არის ყველაზე იშვიათი ძალიან ლამაზი ნაკეთობები ჯერჯერობით, მაგრამ ემატებათ პერიოდულად, ეხლა კიდე პროცესშია ეს ყველაფერი, სადაც ფასი არის მითითებული. მაგრამ ეს ქართველი მომხმარებლის Facebook-ზე რა ღირდა რა ფასი? ასე გვითხარით დაწერეთ. კარგი, ინტერნეტ კომუნიკაცია პირველი შენიშნა. შემდეგ? ანუ შემდეგ ისეთი შენიშნა რაღაც თქვათ დიდი და გლობალური მაინდამაინც არ არის, იმიტომ რომ ანუ თვითონ ამ ბაზარზე კომპანიები მაინდამაინც დიდი აქტიურობით არ გამოირჩევიან. ანუ ეს შეიძლება სხვადასხვა მიზეზით მიზეზით აიხსნას. ანუ ერთი შეიძლება იყოს ის, რომ მას ამ პროდუქტზე მოთხოვნა და გაყიდვების სტატისტიკა, ანუ უბრალოდ არ აჩენს იმის მოთხოვნილებას, რომ მოხდეს მასობრივი კომუნიკაცია საზოგადოებასთან. მეორე არის ის, რომ უბრალოდ ასე ვთქვათ მძაფრი კონკურენცია არ არსებობს, ანუ კონკურენცია შეიძლება იყოს მარტო საფასო დონეზე, ისიც თუ მომხმარებელი თავად მივა, პირადად მივა მაღაზიაში და დაიწყებს შედარებას. ანუ რაც შეიძლება დადებით ხარებს ის, რომ პირადად მეც ყოფილვარ რამოდენიმეჯერ დელფოს მომხმარებელი და არის ის, რომ არის პროდუქცია, რომელიც ყველა სეგმენტზია გათვლილი. ანუ ფასები იწება, ანუ ძალიან მინიმალურიდან და შემდეგ იზრდება. ანუ მომხმარებელს ნებისმიერი სურვილი ამ შემთხვევაში დაკმაყოფილება შეიძლება შესაძლებელია. და ასევე თვითონ დისტრიბუციის ხრივ და ადგილმდებარეობის ხრივაც, ანუ დიდი პლუსია მაღაზიების ადგილმდებარეობა სადებარებს. ანუ დელფოსის მაღაზიებს თუ გადავხედავთ, არის ის მაღაზიები, რომლებიც ის კუჩები, რომელიც დიდი ტრაფიკით ხასიათებიან. უბრალოდ ისეთი ადგილია, რომ სადაც გაივლი ამ კუჩაზე, უბრალოდ შემთხვევით შემსვლელთა რაოდენობაც მაღალი იქნება. რაც შეეხება თვითონ ან მაღაზიების გახსნის თემას, ანუ თბილისში იმნათ უკვე გადაჯერებულია, ასე ვთქვათ, იმ ცენტრალური ქუჩებით, სადაც შესაძლებელია მაღაზიების გახსნა და მაღალი ტრაფიკით ხასიათდება, რომ კომპანიებს არა მარტო საულიროებს ხვებსაც უჭირთ, ანუ ამ ნიშაზე შესვლა, ამ ადგილას შესვლა. ან ის კომპანიები, რომლებიც არ არიან განებივრებული ამგვარი ადგილებით, ამ კომპანიებმა უნდა ჩადონ ფული დიდ კომუნიკაციაში და გაატარონ სწორი აქტივობები მომხმარებელთან დაპირ დასაკავშირებით. მაღაზიასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, იმიტომ რომ ალბათ არიან ადამიანები, რომლებიც გვისმენენ როგორც პოტენციური ბიზნესმენები, არიან დადარაჯებულები და დავშოთ უნდათ, რომ თქვენი კომპანიის მაგალითზე ძალიან ბევრი სასარგებლო ინფორმაცია მიიღონ, რაც შემდგომში მათ ბიზნესის წარმოებაში დაეხმარებათ. საშუალოდ რა ჯდება ერთი ასეთი მაღაზიის შექმნა, სადაც შეგიძლია იმპორტირებული საიუველირო ნაწარმი ჩამოიტანო და შემდეგ მისი რეალიზება მოახდინო? სწორედ ამაზე ვმუშაობ ეხლა ყველაზე აქტიურად. მომხმარებელს ჩვენ თავაზობთ მაღაზიის გახსნას დელფოსის სახელით. ეს გვარი ფრენჩაიზია. პროდუქციას, მაღაზიის დიზაინს, შიდა და გარე დიზაინს, ავეჯის დიზაინს, განათებებს, კადრების გადამზადებას, კადრების აყვანას და მათთვის მიწოდებას, ყოველივე ამას, რაც კი საჭირო არის ბიზნესის დასაწყებად, დელფოსის მაღაზიის გასახსნელად, ყველაფერ ამას ჩვენ ვთავაზობთ უსასყიდლოდ. ანუ ეს ჩვენი მომსახურება ამ ხრივ. მას რა მოეთხოვება? მას მოეთხოვება ჰქონდეს საწყისი კაპიტალი, რომელსაც არა ჩვენ გვაძლევს, არამედ ეს არის ერთგვარი საბანკო გარანტია. ეს შეიძლება, ეს არის ზოგადად შეთანხმების საკითხია,
ანუ მაღაზიის გახსნის მსურველსა და კომპანიის მფლობელს შორის. Მაგრამ სავარაუდო თანხა იწყება სადღაც 6000-დან, რომელიც იყინება საბანკო გარანტია არის და ამ თანხის პროდუქცია მიაქვს. მომხმარებელს გააჩნია რა ფართ ან ჩვენ გვაქვს შეზღუდვები რა ფართ რა ფართში უნდა იყოს მაღაზია მოქცეული რაგორი გარე ან ვიტრაჟებით უნდა იყოს ადგილმდებარეობას აქვს მნიშვნელობა ადგილმდებარეობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ მაღაზიის წარმატება იმიტომ რომ მას ჩემგან ძალიან დიდი პროდუქცია მიაქვს ერთგვარად ის მე მას აზრდოვებს ამიტომაც ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენი კონსულტანტები და ჩვენი ანუ ადმინისტრაცია ძალიან დიდი ყურადღებას აქცევს და ძალიან მხარში უდგანან მაღაზიის გახსნის სურვილებს. ყავს კიდევაც და გახსნილიც არის. აქტივობა რამდენად დიდია დაუშვათ ესეთი ფიზიკური ან იურიდიული პირების მხრიდან, რომ თქვენი ფრენჩაიზინგის ფრენჩაიზერები გახდნენ ამ შემთხვევაში. სწორედ რომ არის აქტივობა, იმიტომ გაჩნდა ანუ უფრო რაღაც აქტიური ფაზაში გადავიდა ეს ყველაფერი, გაიხსნა მაღაზია დელფოსის სახელით ახალციხეში, გვაქვს თბილისში ყველა დიდ სავაჭრო ცენტრში არის თითქმის გახსნილი, 4 ფრენჩაიზი არის გაყიდული გუდვილში და ასე შემდეგ სხვადასხვა დიდ სავაჭრო ცენტრებში, დანარჩენი არის ჩვენი საკუთრივი მაღაზიები. თემა ძალიან დიდი სტიმულია ალბათ ასეთი შეთავაზება მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, ანუ კომპანიამ რომელმაც თავად დაიწყო რამდენიმე წლის წინ ერთი მაღაზიით, ახლა უკვე საშუალებას აძლევს სხვებს რომ მცირე და საშუალო ბიზნესი აწარმოოს. რამდენად კარგი, სწორი მიგნებაა და შესაძლოა სამაგალითო გახდეს ბევრი ქართული კომპანიისთვის ეს. ანუ თვითონ ფრანჩაიზის მოდელი გამართლებულია, რადგან ჩვენ არ ვართ განებივრებული ადგილობრივ ბაზარზე როგორც ვთქვით. ანუ ადგილობრივ ფრანჩაიზის მარტო რამოდენიმე მაგალითი თუ მოიძებნება, ზირთად არის უცხო ქვეყნებიდან შემოდინებული კაპიტალი. თვითონ კომპანიებისთვის ანუ ფრანჩაიზის გაყიდვა ბევრად მომგებიანია და სარფიანი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის ქმნის თავის შვილობილ ბიზნეს, რომელიც არის მისი პროდუქციის 100%-იანი გამყიდველი. ანუ შენ იმ სადისტრიბუციო არხებს, რომელზეც შეიძლება უკვე მარტივი ზემოქმედებით, მარტივი კომუნიკაციით მოახდინონ ნებისმიერი აქტივობა. ამ შემთხვევაში რა მოეთხოვება ამ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმოადგენლებს, მხოლოდ ის რომ აწარმოოს რეალიზაცია პროდუქციის, ხო? ვინ უნდა იზრუნოს მომხმარებლის მოზიდვაზე, ზოგადად დელფოსის ბრენდის მომხმარებლის მოზიდვაზე და ორივეს მინდა გკითხოთ, თქვენ როგორ ზრუნავთ და ამ შემთხვევაში უკვე შემდეგ გავაკეთოთ შეფასება იმისა, რამდენად სწორია ეს სარეკლამო კამპანია, რომელსაც დელფოსი აწარმოებს. ჩვენ მომხმარებლის მოზიდვა, ჩვენი მხრივ ფრენჩაიზერებისთვის უფასო რეკლამაც გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ ჩვენი ბრენდის რეკლამას ჩვენივე სახელით და მოხსენიებული არის ყველა მფლობელი ფრენჩაიზის და ყველა მაღაზია. რეკლამას და მოხმარებლის მოზიდვას ვცდილობ ჩვენ სასპონსორო პაკეტებით, რომ ძირითადად ვცდილობ დავიჭიროთ ხელოვნების და კულტურის მხარდამჭერის ნიშა. აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას კულტურულ ღონისძიებებში, ეს იქნება ფესტივალები, კონკურსები, სამუსიკალური თუ რომელიმე მომღერლის ჩამოყვანა და მისი სპონსორობა. ძირითადად ვაგრძელებთ აი ამ კუთხით მუშაობას, იმიტომ რომ მაღაზიის ხარისხს და პრესტიჟს განაპირობებს ისიც, რომ სად იღებს ის მონაწილეობას, ვისა სპონსორებს, იმიტომ რომ ერთგვარი სახე არის მაღაზიის, სადაც შანსის და მომხმარებლის მიმართაც აღქმა უფრო სხვანაირია. თქვენ როგორც PR კონსულტანტი, რომელი სარეკლამო მიმართულება მიგაჩნიათ ყველაზე ოპტიმალურად ასეთ სახის კომპანიებისთვის? არის ის, რომ აქტივობა, ანუ საკომუნიკაციო აქტივობა გაატაროს თვითონ ცენტრალურმა, ასე ვთქვათ, სათაო ფილიალმა, ანუ კომპანიამ, გამდინარე იქიდან, რომ შეიძლება მოხდეს დისკომუნიკაცია ფრანჩაიზერებსა და კომპანიას შორის. ანუ მოხდეს ერთიანი პოლიტიკიდან აცდენა, გადახვევა, ან უბრალოდ ამ ყველაფრის არასწორ არხში წარმართვა. სამუშათ ანუ ცენტრალურმა თავარმა კომპანიამ, რომელიც არის ფაქტურად გამყიდველი ფრანჩაიზის, უნდა მოახდინოს ადგილობრივად, ეს რეგიონი იქნება თუ სხვა ტიპის მაღაზია, მისი პრომოუშენი, რადგან ეს უფრო სწორი იქნება და დაზღვეულები იქნებით სხვადასხვა გარე ფაქტორებიდან, რომლებიც შეიძლება ეს რისკები წარმოიშვას საქმიანობის დროს. კონტრაფაქტული, ფალსიფიცირებული პროდუქციის გავლენა ბაზარზე, როგორც ვიცით, საკმაოდ დიდია და დამახასიათებელია განვითარების ეტაპზე მყოფი ქვეყნებისთვის. ჩვენთანაც სამწუხაროდ არ ვიცი, არსებობს თუ არა კვლევა კვალიფიციური, სადაც დადგენილია რა მოცულობის პროდუქცია შემო
მოდის და რა მოცლობის პროდუქცია იყიდება, თუმცა ფაქტია, რომ ძალიან ხშირად ქართველი მომხმარებელი რჩება მოტყუებული ამის გამო. Რამდენად გიშლით ეს ხელს ბიზნესის წარმოებაში და ზოგადად როგორ უნდა ხდებოდეს ადგილობრივი ბაზრის დაცვა ასეთი პრობლემებისგან? ჩვენთან რა პროდუქცია ჩვენთან შემოდის, ყველა არის გადამოწმებული, ყველას აქვს თავისი ხარისხის ნიშანი, თავისი სერტიფიკატი, რომ ის ანტიალერგიულად არის დამუშავებული, რომ კანსარ აღიზიანებს, რომ არის უმაღლესი ხარისხის ოქრო, ან ვერცხლი, ან ბრილიანტი, ბრილიანტს ყველას პასპორტი მოყვება. ანუ ამ მხრივ ჩვენ ხარისხსა ძალიან მკაცრად ვიცავთ. ფალსიფიცირებას ვარიდებთ ყველანაირად თავს, ჩვენთან არანაირი ანუ ყველაფერი არის საკმაოდ კარგად მკაცრად გადასინჯული და ისე შემოდის უკვე მაღაზიაში. მიუხედავად ამისა, მაინც ხდება ხოლმე ისე, რომ მომხმარებელი დავშოთ მიდის, არ ვიცი ხა როგორ იგებთ ამას, მაგრამ პასპორტს არენდობა და მიდის მაინც ადგილობრივ ювеლერს ამოწმებინებს, როგორც ეს ხდებოდა ხოლმე წლების განმავლობაში. სხვათაშორის, არ ვიცი, მსგავსი შემთხვევა ჯერ არ ქონია, ყველა ნივთს აქვს თავისი პასპორტი და უკმაყოფილო ჯერ არავინ არ მოსულა. ბრილიანტზე განსაკუთრებით, მან ეს უკვე ჩვენივე პრესტიჟის საკითხი არის, თვითონ ნივთს ჩვენ პასუხს ვაგებთ. ამიტომაც მსგავსი შემთხვევა ჯერ არ ქონია. თემას მინდა ვკითხო ფალსიფიცირებულ პროდუქციასთან დაკავშირებით, რამდენად უშლის ეს ხელს ადგილობრივ კომპანიებს, რომლებიც პატიოსნად მუშაობენ, ასე ვთქვათ? ფალსიფიცირებული პროდუქციის პრობლემა ყოველთვის არსებობს და იარსებებს განვითარებად ქვეყნებში. ეს უბრალოდ არის პროდუქცია, რომელიც თითქმის იდენტურია ვიზუალით ძვირადღირებულ პროდუქციასთან, ოღონ ღირს ძალიან ძალიან იაფი. ანუ ფაქტურად ის მოსახლეობა, რომელსაც არ გააჩნია შესაბამისი რესურსები, შესაბამისი შემოსავლები და არის მიეკუთვნება დაბალ შემოსავლიან ფენას, როგორც საქართველოს მოსახლეობის უმეტეს ნაწილი, მიმართავენ ამგვარი პროდუქტების შეძენას. ანუ მათთვის არ აქვს მნიშვნელობა რა ფასეულობის მქონეა ეს თუ როგორი ღირებულების მატარებელი, მათთვის მთავარია თვითონ ვიზუალური მხარე და მისი ფასი. შესაბამისად ეს პრობლემა ყოველთვის იარსებებს უახლოეს მომავალშიც. რა რისკები არსებობს ზოგადად ამ ბიზნესში? რისთვის უნდა იყოს მზად ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს, რომ მსგავსი ბიზნესი აწარმოოს? მზად უნდა იყოს, რომ ქონდეს ძალიან კარგი მენეჯმენტი და ორგანიზების უნარი უნდა ჰქონდეს ყოველივე ეს და მზად უნდა იყოს კონკურენტებს გაუწიოს კონკურენცია და საკმაოდ მყარი. მხოლოდ ესე მონდომება თან ამასთანავე დიდი მთავარი. არსებობს რისკები ასეთი? რისკები რა თქმა უნდა არსებობს, ანუ მარკეტინგის ხრიდან რო შევხედოთ, ანუ აქ შეიძლება არსებობდეს თუნდაც სადისტრიბუციო რისკი, ანუ სადისტრიბუციო არხების არასწორი შერჩევა, ან არსებული სადისტრიბუციო არხების შემთხვევაში რაღაც პრობლემის შექმნა. Ну, ელემენტარული მაგალითი რომ მოვიყვანოთ, თუნდაც ექსპორტის შედეგად შემოტანილი ნივთების ან დაგვიანება, ან ამ პროდუქტების გაძვირება, შესაბამისად რა თქმა უნდა აისახება კომპანიის საფასო პოლიტიკაზე, მის შემოსავლებზე და შესაბამისად მის საქმიანობაზე. ასევე თვითონ კომუნიკაციაში პრობლემები, არასწორი კომუნიკაციის წარმართვა, თუნდაც იგივე კონკურენტების ამოქმედება, ესეც შეიძლება იყოს გარკვეული რისკი. ამიტომ სანამ ჩემი აზრით, სანამ დაიწყება ამგვარი ბიზნესის, ასე ვთქვათ, რეკრუტინგი, სანამ ადამიანი დაიწყებს ასეთ ბიზნესს, პირველ რიგში უნდა გაეცნოს ყველა ინფორმაციას, მიიღოს ის განათლება ამ სფეროში, რომელიც საჭიროა შემდეგ უკვე რეალურ სამყაროში ამ ბიზნესში საქმიანობისათვის. გულწრფელად მითხარით, თუ გადავხედავთ ბაზარს, ღირს ახალი მოთამაშის შემოსვლა ამ მიმართულებით ბაზარზე? ანუ ფაქტურად საქართველოს მომხმარებელი ისეთ კატეგორიას მიეკუთვნება, რომ ოქროს ნაკეთობის დიზაინი მისთვის არ წარმოადგენს რაღაც მთავარ განმაპირობებელ ფაქტორს. ანუ არსებობს, რა თქმა უნდა, ის სეგმენტი, რომელიც ორიენტირებულია ასეთ ნაკეთობებზე და არის სეგმენტი, რომელიც ორიენტირებულია, ანუ მთავარი იყოს ოქრო და არ აქვს მნიშვნელობა როგორი დიზაინის იქნება ის. ანუ რაღაც როგორც ყვახსნათ კაპიტალის დაგროვების თემატიკასთან უფრო ახლოს არის. ნუ რა თქმა უნდა, ეს არარაციონალურია, თუმცა არსებობს, ანუ ამის პრეცედენტები ძალიან ბევრია. ბოლოს მინდა გითხოთ და ძალიან მოკლედ მიპასუხოთ, სეზონურობა რამდენად მოქმედებს ამ ბიზნესზე და როგორ ემზადებით ხოლმე ყველაზე კარგი სეზონისთვის, გაყიდვების თვალსაზრისით ყველაზე კარგი სეზონისთვის? გაყიდვების თვალსაზრისით ყველაზე კარგი სეზონი ახალი წელია, ჩვენც ახალი წელი დგება და ემზადებით ფასდაკლებებით, როგორც ყველა მაღაზია.
თავაზობთ მოხმარებელს ძალიან დიდ ფასდაკლებას და წლის ბოლოსთვის ძალიან დიდ ბიუჯეტს ხარჯავთ იმაში, რომ განვაახლოთ და გავავსოთ მაღაზიები, რაც უფრო დიდი არჩევანი ექნება მოხმარებელს, მით უფრო კარგად გაიყიდება პროდუქცია. კი ბატონო, დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემის მთავარი გმირი გახდა საიუველირო ნაკეთობათა მაღაზიათა ქსელი დელფოსი. ჩვენ მათი ბიზნეს ისტორია გაგაცანით. ამ დროისთვის სულ ეს იყო. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. გმადლობთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად.